გურჯაანის მუნიციპალიტეტში დაცული ტერიტორიების შექმნაზე მსჯელობენ, როგორც საინფორმაციო შეხვედრაზე განმარტეს, დაახლოებით 21,000 ჰექტარზე კვლევითი ღონისძიებები ჩატარდება. სპეციალურად შექმნილი სამუშაო ჯგუფის ჩართულობით საველე სამუშაოები დაახლოებით 7 თვეს გაგრძელდება. ეს მიზნად ისახავს ზუსტად შეფასდეს ადგილობრივი ბიომრავალფეროვნება, ლანდშაფტი და სხვა ბუნებრივი ფასეულობები, რათა კახეთის რეგიონში დამატებით ახალი დაცული ტერიტორიების დაარსების შესაძლებლობები განისაზღვროს. დაცული ტერიტორიების შექმნა ხელს უწყობს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას, რეგიონში ეკოტურიზმის განვითარებას, საერთაშორისო დონეზე მის პოპულარიზაციას, ეს ასევე ადგილობრივ მოსახლეობას დამატებითი ეკონომიკური სარგებლის მიღების შესაძლებლობას აძლევს. გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში დაცული ტერიტორიების განვითარება და ახალი დაცული ტერიტორიების შექმნის პოტენციალის შეფასება. ამ ეტაპზე გურჯაანის მუნიციპალიტეტის ინიციატივით სამინისტროს და დაცული ტერიტორიების სააგენტოს თანამონაწილეობით პირველი თათბირი ჩავატარეთ გურჯაანის მუნიციპალიტეტში და ვიწყებთ დაახლოებით 21,000 ჰექტარზე გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის კვლევით სამუშაოების წარმოებას იმისათვის, რომ კახეთში კიდევ ერთი დაცული ტერიტორია შეიქმნას. დაახლოებით 6-7 თვის განმავლობაში ჩვენი გუნდი ერთობლივად იმუშავებს მუნიციპალიტეტებთან ერთად იმისათვის, რომ ზუსტად შეფასდეს აქ ბიომრავალფეროვნება, ადგილობრივი ლანდშაფტის პოტენციალი და იმედია, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტსაც შეემატება ახალი დაცული ტერიტორია. დღეს ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდა სამინისტროს წარმომადგენლებთან. გურჯაანის მუნიციპალიტეტიდან მოთხოვნა იყო გაგზავნილი, რომ დაცული ტერიტორიები ჩამოყალიბებული იყო ჩვენს მუნიციპალიტეტში, რამდენაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ტყის გაფრთხილება, ტყის ფონდის გაფრთხილება და ასევე ამ ტყის ფონდში არის განთავსებული ნიშანგასაწევი ძეგლები, რომელსაც დაცვა ჭირდება.